This Survival Game-ში გაიხსნა სერვერი რა, დიდი ხანია, მაგრამ ცოტა ხნით დაკეტილია ზაფხულის არ დადაგებამდე რა. და ზაფხულის არ დადაგებაზე გაიხსნა ეს უმაღლესი სერვერი. ანუ აქ გვაქვს ძალიან დიდი ქალაქი მოწყობილი რა. არის მეფე, სამეფო, ბინები, ციხე, ყველაფერი რა მოკლედ. და თუ უფრო მეტი რაღაცა გაინტერესებთ ამ სერვერის შესახებ, პრომოში რა და რავი, თუ გინდათ შემოსვლა, კომენტარებში დაწერეთ და შემდეგ პრომოში. და რავი რა, ესეთი სერვერი გვაქვს, სამეფო და გვინდათ რა მოვიხოდოთ რა და წინასწარ იცოდეთ რა, საფხულის ზარდაგებზე გამოვა ეს სერვერი. უკვე აშენებულია ყველაფერი არის და რავი, აბა თქვენ იცით, პრომოზე მოდით. ამ კუნძულზე კიდევ გვაქვს აი ბორდი, როგორ არის იქ ხო? და ანუ აქ შეგვიძლია წავიდეთ ზღვაში რა. არის ორად დაყოფილი ეს სამყარო. პირატების კუნძული და ჩვეულებრივი მარინეების კუნძული. და დაგათვალიერებთ ცოტა ხანში რა. ეხლა განახებთ ამ ქვეყნის ციხეს რა. აი ესე გამოიყურება. ციხის უფროსიც არის, უბრალოდ ეხლა მარტო მე ვარ ამ სერვერზე. აი ასეთ ჩვენი ციხე. არ შემიჩუცხანი. და ეხლა განახებთ სახლებს და ბინებს რა. ეს რაღაცა მსხვილ სერვერის სავარჯიშოები. აქედან მეფის გადასახედი არის. ყველაფერს განახებთ ნელ-ნელა რა. ესე აქ რაღაცა ადგილია გადასახედად და აქ მეფისთვის რა და პირატების შემოტევებისთვის. იქით არის მეფის მარჯვენა ხელის სახლი, ზევით, სუსუ ზევით, აი იქით. ო, იქით. ზევით. დაინახავთ ალბათ ეგეთ. კარგი, კიდევ აქ არის სამეფო და ძალიან ბევრი სახლი. აი ეს არის მაგალითად ბინა, რომელიც ქირავდება, ან თუ შეგიძლიათ იყიდოთ. ეს არის სახლი, აკრძალულია შესვლა, რადგან უკვე ნაყიდია სახლი. აქეთ არის უბანი, რომელსაც ყველგან სახლია რა. აი აქეთ. ეს არის სახლი, ესეც ნაყიდია უკვე. ესეც სახლი, ესეც ნაყიდია. კიდევ აქ გამართება აუქციონები და ასე შემდეგ რა, მიწებზე აუქციონები. აქ ქონდა რინგი, მაგრამ მეფემ აკრძალა, რადგან ძალიან ბევრი ახალხი კვდებოდა მის გამო. და ნივთები იკარგებოდა.